მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ გვანცა, იგივე დოდონა, იუმორისტული დოდონას ბლოგის ავტორი. მოკლედ, დღეს ვერ მოვედი თქვენთან იუმორისტული ვიდეოთი, თუმცა მოვედი ძალიან დიდი თხოვნით. თქვენ უკვე ხართ 33,000 ადამიანზე მეტი. რა თქმა უნდა, ზუსტად ვიცი, რომ ამდენივე ადამიანი ვერანაირად ვერ იქნება ერთდროულად აქტიური, თუმცა ძალიან დიდი რაოდენობა ხართ იმისათვის, რომ თქვენთან სათხოვარით მოსულიყავი, ჩემს ძალიან ახლობელ ადამიანს, თანამშრომელს ეს ეჭირება საზოგადოების გვერდში დგომა. კი, ვიღაცისთვის ძალიან ცოტა თანხაა და კი, ჩვენთვის ძალიან ბევრი თანხაა, ძალიან დიდი, ძალიან მასშტაბური, თუმცა გვერდში დგომა არის ის, რაც გადაგვარჩენს და ამიტომ ძალიან გთხოვთ გვერდში დგომას თითოეული თეთრი იცოდეთ, რომ არის მნიშვნელოვანი. არ მოგერიდოთ, რომ უი 50 თეთრი მაქვს, უი 30 თეთრი მაქვს და ვერ გადავრიცხავ. ნებისმიერი თანხა არის მნიშვნელოვანი სიცოცხლისათვის. უღრმესი მადლობა. ეს არ არის მხოლოდ იუმორისტული გვერდი, ეს არის ადგილი, სადაც როცა ძალიან გვჭირდება, უნდა მოხვიდეთ, უნდა მომწეროთ და მე ძალიან ხშირად ვდებ მსგავს პოსტებს, სამწუხაროდ ძალიან ხშირად გვიწევს ხოლმე ადამიანებს ვთხოვოთ დახმარება, მაგრამ არის რაღაცები, რაც უბრალოდ გარდაუვალია და აქამდე მივდივართ. ამიტომ ძალიან გთხოვთ, რომ გვერდში დამიდგეთ. ყველაფერი, ყველანაირი რეკვიზიტები იქნება კომენტარებში. აქვე მინდა ერთი რამ გითხრათ. რამდენიმე კვირის წინ შემთხვევით ვნახე მოწერილი ქონდა ერთ ქალბატონს, ესაჭიროებოდა არ ვიცი მის შვილს, მის ქმარს, არ ვიცი ნამდვილად ვის დახმარება, მაგრამ რას დავაჭირე ხელი და რა გავაკეთე მე თვითონაც არ ვიცი, მაგრამ წამეშალა სრულად და ვეღარ ვიპოვე ეს ადამიანი. თუ შენ ახლა მიყურებ, ძალიან გთხოვ, რომ მომწერო. ძალიან დიდ ბოდიშს გიხდით, რომ მოგვიანებით ვნახე და ისიც არ ვიცი რანაირად დავკარგე თქვენი SMS-ი, მაგრამ იცოდეთ, რომ მზად ვარ ყველგან, ყველა პლატფორმაზე დავდო თქვენი გასაჭირი. ძალიან გთხოვთ მომწეროთ. ძალიან დიდი მადლობა, ვინც გამითვალისწინებთ. მშვიდობიან ღამეს გისურვებთ.